ალეკო ელისაშვილი შემოგვერთდება ჩვენ ახლა ჩართვით. სამშვიდობის ალეკო, მადლობა ჩართვისთვის. ვუსმინეთ ახლა ჩვენ გომელაურს კიდევ ერთხელ აუდიტორიამ. უნდა დაველოდოთ გამოძიებას, ასე გვირჩია მან. დამატებითი კომენტარი არ გააკეთა, რომ არ ჩათვლოდა საქმეში რაიმე ფორმით ჩარევათ ან პროცესზე ზეწოლათ. ესეთი საინტერესო ფორმატის კომენტარია, ისეთი როგორიც თქვა შეიძლება ჰქონდეს დემოკრატიული ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრს. თქვენ რა შეგიძლიათ უპასუხოთ მას ამაზე? იცი რა არის, ხა თვალები ხო გვაქვს და ყურები ხო გვაქვს, ხა კალაძე რო რაღაცას უკუღმა გვიყვება, ხო ნახეთ იმ კადრებში რა ჩანს რა. ნატამალი შეურაცხყოფა არ მიმიყენებია პოლიციელებისთვის, ნატამალი შეურაცხყოფა ფიზიკური არც სიტყვია არ მიმიყენებია. მე ვეუბნები მიმიშვით, მე ვარ პარლამენტის წევრი, მე მაქვს უფლება ნებისმიერ ადმინისტრაციულ შენობაში დაუპირკოლებლად შევიდე, ხო? წესით. და იქ იყო მიწოდა, კი ხალხს ვეუბნები მივაწვეთ, ხო რა, არ უნდა მივაწვეთ ამ ხელისუფლებას, აბა რა უნდა ვქნას? სადმე ბძალადობა იყო ჩემი მხრიდან. როგორ შეიძლება მეძალა და 500 პოლიციელზე, ხო? ეხა ის ტაისონი ხო არა ვარ მართლა და მართლა. ძალადობა თუ რა, ხო ხედავთ ეხა რატო უნდა მოუყვე კადრებზე რა შეხედო, მოდი ამათუნდათ რომ რაღაცა პუტინი როგორ დებილები ვით ელაპარაკება რუსებს რომ რასაც ეტყვის იმის რო შეერათ ასეთ ქვეყანაში ხო არ ცხოვრობთ, არც ვიცხოვრებთ არასოდეს. ორი თვალი ხო გვაქვს, ორი ყური ხო გვაქვს, ხო ყველამ დაინახეთ სინამდვილეში 200 პოლიციელი დამესია ტურასავი და მირთყავდა ხო და ან წინა აღდეგობას აი როგორ უნდა გამეწია საერთოდ წინა აღდეგობა ხო ამდენი ხალხისთვის და ნუ ისეთი ამბავი მე იმათ პოლიციელებს ვერ ვეძახი. მე მიყვარს პოლიციელები, მე პატივს ვცემ ნებისმიერ ფორმიან ადამიანს, ნებისმიერ ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელს, იმიტომ რომ იმაჩნია რომ უსაფრთხოების და თავდაცვის თემა ძალიან მნიშვნელოვანია და ის იციან პოლიციელებმა. ესე იყო ძაღლობა, ეს იყო საბჭოთა ძაღლობა და ხა კალაძეს აი ამ სამარცხინო რაღაცა ციციკით ორი თვალი გვაქვს კიდევ ერთხელ ვიძახე, ორი ყური გვაქვს. ჩვენ თვითონ ხო ნახეთ არა რაც იყო სინამდვილეში, რომ ეს იყო მდინარაძის და ხელისუფლების შურის ძიება პოლიციელების ხელით, ხო და ანგარიშორიაც ჩემს მიმართ, არა. ეს იყო და ეს გამო რა თქმა უნდა რა გამოძიება იქნება ეხლა ძალიან კორექტული, ძალიან თავაზიანი და აშკარა ძალიან პროფესიონალი გოგო გამომძიებელი დაგხვდა ჩვენი სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში 4 საათ ნახევარი ვიყავით მე და ჩემი ადვოკატი, ჩემი მეგობარი გიორგი რეხვიაშვილი და იცი რა იმ გოგოს ვეუბნებოდი რომ შენზე ნამდვილად არ მეწყინებათ, ხო არ მაქვს მოლოდინი რომ ეხლა იმის მიხედვით წარიმართება გამოძიება როგორც შენ სწორად მიგაჩნიათ, ხო რა თქმა უნდა არ გაუბრაზდები შენზე, ხო იმიტომ რომ ძალიან მონდომებული გოგო იყო და ძალიან კორექტული. რა თქმა უნდა ჩაფარცხავენ, რა თქმა უნდა აბსოლუტური წყალწყალა ფორმალური რამ არის, თორე კადრებში ჩანს ვინც ირთხავს და ვინც არ მირთხავს. რა თქმა უნდა ეხლა იმას დიდი პროფესორობა და შეხედეთ, ეს ისეთი მძიმე მუხლია. ეს ისეთი მძიმე მუხლია. რომ ეს არის ჯგუფური ძალადობა პოლიციელების ხრიდან, უფლებამოსილების გადამეტება, თან ბოროტად ჩადენა ამ ყველაფრის, თანამდებობის, მაღალი თანამდებობის პირზე თავდასხმა, ჯამში იცით რომ სამუდამო პატიმრობას ითვალისწინებს ეს მუხლი. იქ ხო ყველა კომპონენტი იყო. ჯგუფურად ძალადობდნენ, იცოდნენ ვინც ვიყავი, თავის უფლებამოსილებას ამეტებდნენ, იმიტომ რომ მე არანაირ წინააღმდეგობას არ წევდი, არანაირ პრობლემას არ ვქმნიდი, ხო? შემათრიეს, დამაგდეს და ესე ამაყენებდნენ, მირთხავდნენ, ხო? სიმართლე რომ გითხრათ, აი ძალიან ბუნდოვნად მახსოვს ეგ ეპიზოდი, მაგრამ აი კადრებს რო უყურე, მე რა გამიცოცხდა ყველაფერი. იმას შეხედეთ, აი ის ვინ, აი სახლში როგორ მევიდა ის ტიპი, როგორ მაინტერესდა ბავშვებს, როგორ მოეფერა. აი დარეტიანებული რო ვიყავი, აბსოლუტურად დეზორიენტირებული, იმდენი მირთხეს ხანახიდან ხანახედან რომ მიმართრია და იმის სახელმწიფო დროშის ბოძზე რომ მიმართყვევინა სახე, აი წარმოიდგინეთ, აი ასაზიზღარი ხალხი, აი როგორ ძინავთ ამ ადამიანებს სახლში, არ ვიცი მე, აი ბავშვებს ისინი როგორ მოეფერენ იმ საღამოს. მაგრამ ნუ იქით იყოს. რა თქმა უნდა, მე იქ მივედ საგამოძიებო სამსახურში მხოლოდ იმიტომ რომ უბრალოდ ფორმალურად ჩემი ქვეყნისთვის და ჩემი სახელმწიფოსთვის დამედასტურებინა პატივისცემა და მეტი არაფერი, თორე ამათი გამოძიებული არ გაიშვირა და ამათი გადაძიებული არ გაიშვირა. ალეკო, გაქვთ განცდა ვიცი რომ ეს არის პასუხი იმ დარტყმაზე რომელიც თქვენ მიაყენეთ მამუკამ დინარაძეს, ასია ხო? ასეთი განცდა გაქვთ რომ ეს იყო შურისძიება უკვე სახელმწიფოს სტრუქტურების მხრიდან თქვენზე. რაიმე სხვას ვერ უშვებთ, ესე იგი ეს შემთხვევითობა არ არის თქვენი აზრით, რომ თქვენ აღმოჩნდით ის პირი, ვისაც ასე მოექნე გამორჩეულად მძიმედ? არა, მე ხა არც კრიმინალი ვარ, არც ძველი ბიჭი ვარ და არც ისა ვარ, რომ პოლიციელებს რაღაცა ასე ძულდე როგორც მომექცნენ, ხო? პირიქით მე გავი მაღაზიაში თუ სადმე შევალ პოლიციელი ამ ფორმიანი მხდება, აუცილებლად თუ რამდენი პულიც მაგ აუცილებლად პატიჟებ და ყოველ ჯერზე და ყოველ ყოთვის კარგ სალამოს ვეუბნები, რომ მიყვარს ეს ხალხი, მიმაჩნია რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხალხია, პოლიციელებიც, სახელმწიფო დაცვის სპეცსამსახურის თანამშრომლებიც, დაზვერვის თანამშრომლებიც, სუსის თანამშრომლებიც კი.
სინამდვილეში ხო ესენი ძალიან საჭირო ხალხია ეს პატრიოტი ხალხია მაგრამ ეხა ძალიან მავნებლობებს შადიან საშინელებებს შადიან და რა თქმა უნდა ეს ხო შურისძიება მე მათთან პიროვნული და პერსონალური არავის თანაპირი მქონია პირიქით ჩემგან მათ პატივისცემის გარდა არ მოუსმინია და არ უნახავთ არაფერი ფორმიანებს და რატო გამწარდნენ ეხა რა ეს შემატრიეს და ესე წიხლები ჩემდგნენ ხო რა იქნება თქვენი გეგმა დავსაწონებდნენ რა იქნება თქვენი გეგმა მე მესმის რომ ამას არ ექნება ამ გამოძიებას არ აქვს პერსპექტივა ეხა ჩვენ ყოველას გვესმის ეს ამბავი რა არის თქვენ ხელთ სამართლებრივად რა ვერკეტებია თქვენ ხელთ ჩემი ჩემ არანაირ სამართლებრივ ამათ რომ ხელისუფლებიდან გაუშვებთ აი მე სამუდამო სიტუალისინებს თითოეულმა იმ პოლიციელმა რომლის სახეები ჩანს და რომლის არ ჩანს იმასაც გავარკვევ სამუდამო პატიმრობა სიტუალისინებს ისმუხლე და სანამ ცოცხალი ვიქნებ და პირში სული მედგება აი მათ სათითაო ჩავსო ციხეში ყველაფერს ამ ხელისუფლების პირობებში ოღონდ ეს იმიტომ კი არა რომ მე შურიზება იმიტომ რომ აღარ მოხდეს ასეთი რამ რო უიარაღო მშვიდობიან დემონსტრანტს აი ეს არ უნდა უმოწყალო და არ უნდა ურთხავდეს სააკაშვილის ხელისუფლება რატო გაუშვა რატო მოგვბეს და რატო ამოგვივიდა ყელში? აი აღვირახსნილი ძალადობის გამო, ხო? ეს ვიძახთით რომ იცი რა, აი აი ძალა არ ძალადობენ მაინც და ეხა უკვე აი ჩემი თავი იქით იყოს. პატარა ბავშვებს როგორ ურთხავდნენ, ჟურნალისტებს როგორ ურთხავდნენ იმ საღამოს, ხო? როდემდე უნდა ვიცხოვროთ ქვეყანაში, სადაც პოლიციელის უნდა გეშინოდეს? და ამისთვის არის სამაგალითო დასჭა მათი და ვიზრუნებ თითოეულ მათგანს, თითოეულმა მათგანმა ერთი კარგად დაიმახსოვროს. მათი ცემისგან მე ფიზიკური დაზიანებები მივიღე და მეტი არაფერი. მე და ჩემი ორგანიზმი მოვერევით ამას. მაგრამ ვიზრუნებ, ვიზრუნებ სათითაოდ მათგანის დასჭაზე. არა ვარ მე შურისძილები, მაძიელები ადამიანი, მაგრამ არა იმიტომ რომ მე ეს პიროვნული მამოძრავებს, არა, იმისთვის რომ პოლიციელებმა იცოდნენ თავისი ადგილი, თავისი უფლებამოსილება, ხელისუფლებამაც იცოდეს თავისი ადგილი, პოლიციელი არ უნდა გამოიყენო შურისძიებისთვის, დარტყმისთვის და ასე შემდეგ. კარგი და მე გეგმას რაც შეიძლება, მე მაქვს ძალიან მარტივი გეგმა. მშვიდობიანი წინააღმდეგობა, მშვიდობიანი ბრძოლა ამ კანონის და ამ ხელისუფლების წინააღმდეგ. ეს ხელისუფლება უნდა გაუშვათ. თუ ჭკუა აქვს ოდნავ მაინც პატარა კაკლის ნაჭუჭის ჭკუა ვინმეს თუ ხელისუფლებაში დარჩა ამ კანონს გაიწვევენ და მიგორდებიან არჩევნებამდე და არჩევნების გზით წავლენ იმიტომ რომ წავლენ ამაში აბსოლუტურად დარწმუნებულია იმიტომ რომ ესენიან მოღალატეები და ესენიან რუსები თუ ჭკუა არ აქვს თან წინააღმდეგობას გააგრძელებენ და მეორე მოსმენა მესამე მოსმენა პროცესებს დააჩქარებენ ჩემი ღრმარწმენი. ჩემი გეგმა ეს არის, მშვიდობიანი წინააღმდეგობა, მშვიდობიანი ბრძოლა, შეუპოვრად და მხნედ. აი ეს არის ჩემი გეგმა. მადლობა, ალეკო ელისაშვილს, ჯანმრთელობას გისურვებთ, ალეკო.